ბატონები. თქვენ წინაშია ნანიკო ხაზარაძის მომხიბლავი ხუთშაბათი. გადაცემის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგი. კატარაქტის ქირურგიის უმაღლესი სტანდარტი, ფემტოლაზერი და სრული ციფრული მიკროსკოპი არტევო 800. მხოლოდ ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმოლოგი. ტელეფონი 2-133-133. საღამოშვიდობის კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მე ნანიკო ხაზარაძე, ვინც გხედავს დაინახავს, რომ ჩვენ გვყავს სტუმარი, რომელსაც დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ერთგული მსმენელი და მაყურებელი უკვე იცნობს, სალომე მგელაძე, რესკულის თანადამფუძნებელი და აღმასრულებელი დირექტორი. სალომე, მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის. ძალიან საინტერესო იყო ჩვენი წინა გადაცემა და რეზონანსული მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა მოზარდმა პირადად მე დამირეკა და მომწერა, სად არის ეს სკოლა, როგორ შეიძლება ამ სკოლაში მივიდე, რა უნდა ვიცოდე იმისათვის, რომ მესალა დავიწყო და ასე შემდეგ. მოდი ვიდრე თქვენს ახალ ინიციატივებზე და პროექტებზე ვისაუბრებთ, აი რაღაცნაირად ჩვენი წინა გადაცემიდან გამოვიდეთ. კიდევ ერთხელ შევაჯამოთ ის, რაზეც ვილაპარაკეთ. ეს არის სკოლა, რომელიც პასუხობს თანამედროვე სტანდარტებს, ხომ? სადაც შეისწავლება მხოლოდ ის საგნები, რომელიც სულ რამდენიმე წელიწადში იქნება მნიშვნელოვანი. არა სტანდარტული მოთხოვნები გაქვთ მათთვის, ვინც თქვენთან აპირებს მოსვლას. მოდი აი აქედან დავიწყოთ. კი ბატონო. რესკული არის არაფორმალური განათლების სივრცე, სადაც სწავლობენ 9-დან 14 წლამდე ბავშვები და რესკულში ვასწავლით ძირითადად ციფრულ ტექნოლოგიებს, ვასწავლით ვებ პროგრამირებას, თამაშების შექმნას, კიბერუსაფრთხოებას და ამ ტექის მიმართულებების გარდა ვცდილობთ ბავშვები აღჭუროთ ყველა იმ უნარით, რაც დაეხმარებათ, რომ იყვნენ წარმატებული ადამიანები. ვასწავლით, როგორ დაიწყონ საკუთარი ბიზნესი, როგორ დაგეგმონ სწორად ცხოვრება. ემოციურ ინტელექტს გადის ყველა ჩვენთან მოსული ბავშვი, იმიტომ რომ ეს ერთ-ერთი ამოსავალი წერტილია და უმნიშვნელოვანესი წინაპირობაა წარმატებისთვის. რობოტიკას სწავლობენ, მოკლედ ყველა იმ საგანს გადიან, რაც დაეხმარებათ, რომ მომავალში იყვნენ წარმატებული ადამიანები. ძალიან საინტერესოა, 9-დან 14-მდე ახსენე. გარდა იმისა, რომ ასაკი ნამდვილად ისეთი ასაკი გაქვთ ჩერჩეული, როდესაც ყველაზე მეტად ჭირდება მოზარდს პედაგოგი ან საგანი, რომელიც მას დააინტერესებს, იმიტომ რომ ჩვენ თუ არ გვაინტერესებს, ჩვენ ვერაფერს ვერ ვაკეთებთ ცხოვრებაში, ხო ეს ესეა ნამდვილად? და თქვენ ზუსტად ის საგნები გაქვთ არჩეული, რაც მე ყველაზე მეტად აინტერესებს ამ ასაკობრივ კატეგორიას. ვინ ასწავლის ამ ბავშვებს? სანამ ვინ ასწავლის მაგაზე გადავალ, გეტყვით, რომ ანუ რესკული და რეედუკეითი, რომელიც 15 პლუს ასაკს ფარავს, არის რეინვენთის ნაწილი. რეინვენთი არის ვენჩურული სტუდია, რომელიც აერთიანებს 40-ზე მეტ სტარტაპს, სტარტაპების ეკოსისტემას და ჩვენივე სტარტაპებში დასაქმებული, ჩვენივე გუნდის წევრები ასწავლიან ამ ბავშვებს. ჩვენივე პროგრამისტები, ჩვენს გუნდში დასაქმებული ადამიანები თან მუშაობენ და შაბათკვირას ჩვენ ბავშვებს გადასცემენ ამ ცოდნას. ზოგი გარეთ მუშაობს დისტანციურად, ზოგი საქართველოში, ზოგი თავისი კომპანია აქვს, ანუ ყველა წინა ხაზზეა, ესე ვთქვათ. ეს არ არის რაღაცა თეორიული ცოდნა, რომელიც მასწლების წინ მიიღეს. ეს ისეთი ადამიანების ჯგუფია, ვინც ყოველ დღე ვითარდება, რაღაც ახალ სწავლობს და პარალელურად ამ ცოდნას გადასცემს ჩვენს ბავშვებს. ანუ პრაქტიკული სამუშაოები. კი. სასახად ეს ძალიან წაადგება ნებისმიერ ადამიანს, ვინც გადაწყვეტს, რომ რაღაცა ცოდნა ვიღაცისგან მიიღოს და დღეს ხათაშორის მთელ სოფლიოში ტენდენცია პრაქტიკული სამუშაოების მიმართულებით, იმიტომ რომ თეორიაში შეიძლება ვიყოთ ხუთოსნები და პრაქტიკაში ვერაფერი ვერ ვქნათ, ამიტომ ესეც მგონია, რომ სწორედ ის სტანდარტია, რაზეც დგას დღეს სოფლიო განათლება, ხო? კი, აი პრაქტიკულ ცოდნასთან დაკავშირებით ერთ პატარა ჩანარც გავაკეთებ. ჩვენ რესკულში გვაქვს შექმნილი ასეთი სამოტივაციო სისტემა 12-დან 14 წლამდე ბავშვებშიც, რომ ყველა ჯგუფი არის დაყოფილი 5-5-ად. ეს 5 ბავშვი ერთმანეთის დავალებების გაკეთებაზე აგებენ პასუხს, ანუ ერთი თუ არ გააკეთებს დავალებას, მთელი გუნდი წაიწევა უკან. გუნდურ სამუშაოს, ესე ვთქვათ, გუნდურ მუშაობის პრინციპებს ვასწავლით და საუკეთესო 5-ეული, რომელიც გამოვლინდება წლის ბოლოს, ნუ წლის ბოლო ჩვენთან ივნისია, ივნისში ვამთავრებს სწავლას. ეს 5-ეული მოვა ჩვენთან, ჩვენ შევახვედრებთ ჩვენ ინვესტორებს და დავეხმარებით, რომ საკუთარი სტარტაპი წამოიწყონ. ანუ იმ ცოდნას, რაც ერთი წლის განმავლობაში მიიღეს, ეს ივნისშივე შეძლებენ, რომ დაიწყონ უკვე პრაქტიკაში გადატანა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ერთი კითხვა მაქვს. ამ ბოლო დროს ძალიან ხშირად სხვადასხვა პლატფორმებიდან გვესმის, რომ გაზარდე ლიდერი ინდივიდუალურად აკეთებს საქმე, იყავი მარტო, არსად არ არის ნახსენები გუნდური მუშაობა, რაც შევთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ
გუნდი აკეთებს საბოლოოდ საქმეს, ხო და არა ერთი ადამიანი. ძალიან მომწონს, რომ თქვენ აქცენტი გაქვთ სწორედ გუნდურ მუშაობაზე. ეს უჭირთ ახლა თანამედროვე ადამიანს, რომ მართლა ყველგან საუბარია ლიდერობაზე და თქვენ ასე აიღეთ ეს ლიდერები და შეკარით ერთად. კი, გუნდური მუშაობა უჭირთ. კი, ამ თაობას ეს პრობლემა ნამდვილად აქვს და მე როგორც მშობელი და ასევე სამი შვილის დედა, აი ჩემი შვილების მაგალითზე ვიტყვი, რომ სპორტი არის საუკეთესო საშუალება გუნდური უნარების გასაღვივებლად, იმიტომ რომ ესეთი გუნდური სპორტები რაც არის, ალბათ ყველაზე საუკეთესო დავითარებს ამ თვისებებს. თუმცა კი, ჩვენ სპეციალურად ვყოფთ ჯგუფებად ჩვენი რესკულის ბავშვებს, რომ აი ეს რაღაცა გუნდური მუშაობის პრინციპს ბავშვობიდანვე შეეჩვიონ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყო გუნდური მოთამაშე, გუნდის მოთამაშე. კიდევ ერთი კითხვა მინდა დაგისვა, ვიდრე გადავალთ ჩვენ რეედუკეიზე და მერე თქვენს ახალ პროექტზე თუ ინიციატივაზე. ამბობთ დროს, როგორც ამბობ მე ყოველ შემთხვევაში, ამ თაობას ნაკლებად აქვს კონცენტრაციის უნარი, იმიტომ რომ ძალიან დიდი ინფორმაციული ნაკადია და მეტნაკლებად ჩვენს გვიჭირს კონცენტრირება რაღაცა კონკრეტულზე. აი ამ ხრივ რა ხდება თქვენთან? როგორ ახერხებთ რომ დააინტერესოთ, იმიტომ რომ ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. 50 წლის ვარ და დღესაც რაღაცა თუ არ მაინტერესებს, იმის გაკეთება უბრალოდ არ მინდა, არ გამოვდის. იცით რა, ჩვენთან ვინც მოდიან ეს ბავშვები, ძირითადად არიან ის ბავშვები, რომლებიც ძალიან დიდ დროს თავის ცხოვრების ატარებენ ტელეფონებში. ხა ვინმე ბავშვი თუ იცით, თუმცა ტელეფონში არ უყარს თამაში, მე არ ვიცი ესეთი ბავშვი. ამიტომ ჩვენ აი თამაშების შექმნა, სადაც ვასწავლით ხო ჩვენთან რესკულში, ზუსტად ის არის, რაც მართლა თამაშობენ ისინი, ოღონდ ამის კეთება სწავლობენ. ჩვენი მისია რესკულში ეს არის ზოგადად, რომ ამ თამაშების მომხმარებლები ვაქციოთ მათ შემქმნელებად. ანუ ეს თან ჩვენი პრინციპია, სწავლება თამაშით. აი რესკულის ლოგოსაც კი ჯოისტიკი ადევს ფერებით, რომ გაესვას ხაზი ჩვენ მიდგომას. ჩვენი მიდგომა არის ასწავლე თამაშით და რეალურად ეს მთლიანი სასწავლო პროცესი ძალიან გავს თამაშს. ამიტომ მოსაბეზრებელი ბავშვებისთვის არც ერთ ეტაპზე არ არის. ანუ ყოველ შემთხვევაში ღირს ამ სკოლაში. თუმცა ამ ყველაფრის გარდა ჩვენ ყველა გაკვეთილზე ჩართული ყავს ესე იგი განათლების ფსიქოლოგები, რომლებიც ინდივიდუალურად აქცევენ ყველა ბავშვის ჩართულობას, ყურადღებას და რაღაც ეს ყველაფერი ერთად იმ სურათს ქმნის, რომ ბავშვებს არ წყინდებათ ჩვენთან სწავლა და პირიქით აი ძალიან დიდი მოთხოვნაა და ძალიან მიხარია. გარემო როგორია შიგნით? ანუ კლასის და როგორია? მერხებია დაფართ, როგორ მიმდინარეობს? გარემო არის ზუსტად ბავშვებზე ადაპტირებული, გვაქვს პინპონგი, გვაქვს მაგიდის ბურთი, გვაქვს ბილიარდი, არის მუსიკა ძალიან ხმამაღლა ჩართული შესვენებებზე და რაღაცა სნეკები ბავშვებს, რომელსაც ჩვენ უფასოდ ესე ვთქვათ ვაწოდებთ ყოველთვის და ეკუთვნით და ნამდვილად და ისეთი გარემოა, რომ ყოველს ძალიან უხარია მოსვლა. მე ასევე თუ ბავშვები შუა გაკვეთილზევე გადაიღალნენ, ენერჯაიზერები გვაქვს, შეიძლება ვაცეკოთ აი შუა გაკვეთილში და ესეთი განსხვავებული მიდგომა გვაქვს. ასევე ბავშვები აი ამ ტეკის გარდა რაც გითხარით, ჯანსაღი ცხოვრების წესწავლობენ. ერთი ფიტნეს ტრენერი ყავს გოგონა, რომელიც მოდის ავარჯიშებს. აი ძალიან კომბინირებული მოდულია, იმიტომ რომ ჩვენ არ გვინდა ბავშვები, რომლებიც მხოლოდ ტელეფონებში და კომპიუტერებში იქნებიან და ამიტომ ისეთი მოდული შევქმნით, რომ აი რაღაცა ვარჯიშიც იყოს, ემოციური ინტელექტიც იყოს, ტეკიც იყოს და ეს ყველაფერი საბოლოოდ ალბათ წარმატებას ქმნის. საბოლოოდ ქმნის, დარწმუნებულია რამაში და მე აი ამ თემას უნდა დაუბრუნდე კიდევ. მიჯაჭვულობა ამ გაჯეტებზე, რაც ნომერ პირველი პრობლემაა საქართველოში. კი. რაღაცა ოქსიმორონი არის, იმიტომ რომ თქვენთან ამ მიჯაჭვულობას სხვანაირად მკურნალობთ, აგდებინებთ ხელიდან ამ გაჯეტებს, მინუს აქცევთ პლუსად, ხო? კი, ზუსტად ჩვენ ბონუს შეხვედრები გვაქვს, როგორც წელი ამ თქვი და ჩამოვთვალე ხო ტეკის გარდა, რასაც ვასწავლით და ერთ-ერთი ბონუს შეხვედრა გვაქვს გაჯეტებზე მიჯაჭვულობა. ფსიქოლოგი ატარებს ამ ესე ვთქვათ საგანს და მიზანი ამ მოდულის ის არის, რომ ამ ტელეფონში და კომპიუტერში ყოფნა ვაქციოთ პროდუქტიულად. ეს საოცრება. რომ ამან რაღაცა შედეგი დადოს. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ყველა ნაბიჯი იყოს პროდუქტიული. და უაზროდ არაფერი არ გავაკეთოთ, მოდი შეგახსენოთ. და გარდა ამისა არაფერს არ გრძალავთ, ყველაფერს ისევე ვაგრძელებთ, უბრალოდ ამას ვიყენებთ საჩვენებს. და ზოგადად ეხა მიჯაჭულობას რო თავისი მიზეზები აქვს ფსიქოლოგიურად, ეგ კიდე ცალკე თემაა და ამაზეც ემუშავება ფსიქოლოგი ბავშვებს, ამიტომ ვთქვით რომ ბოლომდე რაღაცნაირად ყველა ესეთი ხელსაყრელი გარემო შეუქმნათ ბავშვებს ჩვენთან. ემოციური ინტელექტი, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და დარწმუნებული ვარ, რომ ევროპის ბევრ სკოლაში, არ ვიცი უნივერსიტეტში თუ საბავშვო ბავშვში, მე თუ მკითხავთ პირველ კლასში უნდა იწყებოდეს ეს საგანი ყველა საჯარო და ყველა კერძო სკოლაში. მეც. ეს ისწავლება თქვენთან. კი, ემოციური ინტელექტი ისწავლება ჩვენთან და მე მიმაჩნია, რომ ადამიანს თუ არა აქვს თვითრეგულაციის უნარი, თუ არ შეუძლია ემოციების კონტროლი, ვერც ერთ სფეროში ვერ იქნება წარმატებული.
წარმატებული, ვერც წარმატებული ექიმი იქნება, ვერც ხელოვანი, ვერც პროგრამისტი და ასე შემდეგ. ანუ ემოციური თვითრეგულაცია არის დღეს ყველაფრის ბაზისი და ზუსტად ამ ემოციებზე ვემუშავებით ბავშვებს, რომ ემოციური მდგრადობა ჰქონდეთ, რომელიც დღევანდელ, ესე ვთქვათ, ძალიან როგორ ვთქვა, მძიმე ცხოვრებაში, ხო, და ისე დაწვირთულში ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე ნებისყოფის უნარის გამომუშავებაზე ვემუშავებით ბავშვებს, რომ იცოდნენ, რომ დაეცემიან წამოდგომა როგორ შეძლონ და თავშვათ რამე თუ არ გამოსდით, მოტივაცია არ დაკარგონ. აი ეს ვითომ ხო წვრილმანებია, მაგრამ საბოლოოდ ძალიან დიდ ფართო სურათს ქმნის ეს ყველაფერი და ამიტომ ამ მიმართულებითაც აქტიურად ვმუშაობ. ისე ერთ-ერთი ლექცია მოვისმინე, ემოციური ინტელექტზე იყო საუბარი და ასეთი მარტივი კითხვა დასვა მომყოლმა, ნუ აღარ მახსოვს ვინ იყო, არ იყო ქართველი. აბა დაფიქრდითო, ქვის ხანაში დაახლოებით რამდენ ემოციას გრძნობდა ადამიანიო? იქნებოდა ალბათ სადღაც 5-იო, ნუ რა თქმა უნდა პირობითად. შიმშილი, სიცივე, ვთქვათ, არ ვიცი, გამრავლების უნარი, ფიზიოლოგიური მოთხოვნილება, ხო? დროსთან ერთად ემოციების პალიტრა არის ძალიან ფართო და ძალიან ბევრი ფერია ემოციაში. და თქვენო, მანამ არ გაწონას სწორდებით, ვიდრე სახელს არ დაარქმევთ ყველა ემოციასო. ანუ თქვენ ასწავლით შეგრძნებას ემოციების და სახელებს არქმევინებთ, ხო? ძალიან მნიშვნელოვანია სახელის დარქმევა და რო არ უგულებელყო ის. იმიტომ რომ ეს მერე რაღაცა ჩალექვა ხდება, დიახ, და მერე ძალიან მოულოდნელ მომენტში შეიძლება ამ ყველაფერმა ამოხეთქოს და იწეღან სპორტი რო ახსენე, რომ ძალიან კარგია გუნდური უნარების გამომუშავებისთვის, ხო, ემოციური ინტელექტის კუთხითაც ძალიან კარგია სპორტი და სპორტსმენებს როგორი ნებისყოფაც აქვთ, იმიტომ რომ მათ ცხოვრებაში ძალიან დიდი დოზით არის მოგება და წაგება. ხა პროფესიულ სპორტში ყოველ კვირას აქვს, ხო, თამაში კვირაში ერთხელ მინიმუმ და ამიტომ აი სპორტსმენებს აქვთ ისეთი ნებისყოფა, როგორც აი მართლა არც ეს კლუბებითაც დამტკიცებულია, როგორც არც ერთი პროფესიის ადამიანებს. აი ჩვენ ახლა რესკულის ბანაკებს ვაპირებთ ზაფხულში, რომ გავაკეთოთ ივლისში და აგვისტოში და ტეკიც იქნება ჯანსაღი ცხოვრების წესით, სპორტით, ემოციური ინტელექტით, შემეცნებაც, გართობაც, რაღაც ისეთი ბანაკი მინდა რომ გავაკეთო, ჯერ ვარ ყოფილა აქამდე საქართველოში, რომ ბავშვებმა იგრძნონ თავი ბედნიერად და თან პროდუქტიულად გაატარონ ზაფხულის დღეები. იცი, სამაგად უფრო მჯერა რო გისმენთ, იმიტომ რომ საუბრობს დედა, რომელსაც სამი შვილი ყავს და ზუსტად იცის ის საჭიროებები, რაც ჭირდება ბავშვებს, ყველა ასაკის. ხო, ამიტომ დობის ფაქტორი ჩემთვის არის ახლა ამ შემთხვევაში ბევრად უფრო მაღალი, ვიდრე სხვა შემთხვევაში. კი, ჩემი 8 წლის შვილი დადის ჩემ სკოლაში და სწავლობს უკვე პროგრამირებას და აი კოდს რაღაც რო წერს, მართლა არ მჯერა რო ვუყურებ. მე ნუ არ მესმის, მე თვითონ არ ვიცი კოდის წერა, რაღაც სხვა პროფესია მაქვს, მაგრამ რო ვუყურებ 8 წლის ბავშვს, როგორ ზის კომპიუტერთან და ამ ყველაფერს აკეთებს, ხან ხან ცოტა არარეალურ სამყაროში მგონია თავი, მაგრამ ძალიან მიხარია. ნამდვილად ძალიან გასახარია. მოდი ახლა გადავიდეთ რეედუკეიტზე. აქ უკვე ცოტა დიდი ასაკის ადამიანები არიან, 15 პლუსი. რა ხდება მათ? რა სწავლობთ? კი, რეედუკეიტი 15 პლუსია, როგორც აღნიშნეთ, და რეედუკეიტში გვაქვს კიდე IT project management-ი, თამაშების შექმნა მაგასაკზე არა, მაგრამ ვებ პროგრამირება, UI UX დიზაინი, full stack დიზაინი და ძალიან, ესე ვთქვათ, მოთხოვნადი არის ჩვენი რეედუკეიტის კურსებიც, უკვე ზაფხულიდან ოპერირებს რეედუკეიტი და ძალიან ბევრი ჯგუფი გავუშვით უკვე ნასწავლი ადამიანების და წარმატებული ადამიანები ჩვენივე სტარტაპებში დავასაქმეთ ან ჩვენს მეგობარ კომპანიებში და ესე ძალიან წარმატებული პროექტია. თქვენთან ვიღაცა რო შემოდის, რომ მიიღოს სოდნა, ის შემდეგ ცარიელ ადგილს აღარ უბრუნდება, ის პირდაპირ აგრძელებს, ხო? კი, და ის სხვა შორის კიბერუსაფრთხოება არ მიხსენებია, რესკულშიც გვაქვს კიბერუსაფრთხოება და რეედუკეიტიც და კიბერუსაფრთხოება დღეს არის ფიზიკურ უსაფრთხოებაზე არანაკლებ მნიშვნელოვანი და ბიზნესის უწყვეტობის გარანტია და სამწუხაროდ საქართველოში დაბალია ცნობიერება ჯერჯერობით კიბერუსაფრთხოების მიმართულებით, მაგრამ ჩვენ ამაზეც ვმუშაობთ, რომ მივახვედროთ ადამიანები როგორი ძალიან მნიშვნელოვანია და როგორი კარგია ამ მიმართულების სწავლაც. ასაკობრივი ცენზი არ არის, ხო, რეედუკეიტში 15-დან ზევით ნებისმიერი ასაკის ადამიანს შეუძლია რომ დარეგისტრირდეს და მუდამ ემატება ახალი ჯგუფები, ამიტომ რაღაცა კონკრეტულ თარიღს არ უნდა ელოდონ. ასევე რესკულში ეხა მაგალითად 8 აპრილს ვამატებთ კიდევ ერთ ჯგუფს 12-დან 14 წლამდე და უკვე მიმდინარეობს რეგისტრაცია. მოდი ბარე ეს თემა, ესე იგი, ბოლომდე დავასრულოთ. გვისმენს ახლა დარწმუნებული ვარ, ბევრი ადამიანი, ვისაც უნდა რომ დარეგისტრდეს, სად, როგორ და რა ფორმით უნდა მოხდეს რეგისტრაცია. კი, რესკულის და რეედუკეიტის როგორც Facebook, ისე Instagram გვერდები გვაქვს და შეუძლიათ რომ მოიწერონ რეედუკეიტის და რესკულის გვერდებზე და მარტივად დარეგისტრირდეს. მარტივად ან დაგუგლონ ხო და ძალიან მარტივად მოაგნებენ. დარწმუნებული ვარ. კარგი, ახლა ის ახალი ინიციატივები, რომელიც პირადად მე ძალიან მხიბლავს, იმიტომ რომ
ეს ჟანგბადივით ჭირდება ჩვენს ქვეყანას, რომელიც თქვენ დაგეგმილი გაქვთ ჯერ, ხო? მოდი გითხრათ. კი, თავიდან დავიწყებ ხამ ინიციატივებს, რაც შეეხება მოკლედ ჩვენ ძალიან გვინდა რომ რაც შეიძლება ბევრ ადამიანს ვასწავლოთ პროგრამირება. ჩვენ თვითონ რესკულში და რედუკეიჯი სოციალურად დაუცველებიც ყავს ისეთი ნიჭიერი ბავშვებიც, რომლებიც არაფერს არ იხდიან, მაგრამ რა თქმა უნდა, მთელ ქვეყანას ვერ გავწდებით, რომ რაღაცა ჩვენი დავაფინანსოთ, ამიტომ აქტიურად ვეძებთ სპონსორებს და განსაკუთრებით მოწყვლად ჯგუფებს, რაც შეეხება. ამჯერად ესეთი პროექტი გვაქვს, რომ ციხეებში გვინდა რომ პატიმარ ქალებს ვასწავლოთ პროგრამირება, იმიტომ რომ მოგეხსენებათ რესოციალიზაციისთვის ეს როგორი მნიშვნელოვანია და ასევე როგორი პრობლემურია ყოფილი პატიმრების დასაქმება, მით უმეტეს საქმე როცა ქალებს ეხება, ჯერ ქალების დასაქმება და მერე პატიმარი ქალების. ამიტომ ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ პატიმარ ქალებს ვასწავლოთ პროგრამირება, ისეთ პატიმრებს რომლებსაც 1-2 წელი აქვს დარჩენილი, რომ გამოვლენ ეგრევე დასაქმნენ და ჩვენ ვიღებთ ამ პასუხის მგებლობას სპონსორის პოვნის შემთხვევაში, რომ ყველა პატიმარ ქალს, ვისაც პროგრამირებას ვასწავლით, დავასაქმებთ ჩვენივე კომპანიებში და მე რაღაცა ესეთი სურვილი მაქვს, რომ დოკუმენტური ფილმი მინდა გადავიღო ამ პატიმარი ქალების ცხოვრებაზე, როგორ აქციეს სასჯელი შესაძლებლობა და მგონია რომ მარტო ჩვენი გუნდისთვის არა, ზოგადად საქართველოსთვის იქნება ეს ძალიან კარგი მაგალითი და ნამდვილად ახლა ემოციურად ისე შემეხო ეს სიტყვები, სასჯელი გამოიყენო შესაძლებლობად. ძალიან დიდი მადლობა ამ სლოგანისთვის, იმიტომ რომ ეს შეგვიძლია ჩვენ განვაზოგადოთ და არა მარტო თქვა საშელასრულების, არა, ჩვენ ქალების პროგრამაც გვაქვს, აი ახლა ერთ-ერთ ორგანიზაციასთან ერთად გავაკეთეთ, ერთ-ერთმა ორგანიზაციამ დააფინანსა ეს პროექტი და ქალებს ვასწავლეთ, დიდი კონკურსი გამოცხადა და აირჩა 25 ქალი და ამ 25 ქალის გადამზადება მოხდა ასევე პროგრამირებაში და აქტიურად ესე რაღაც ბიზნეს B2B ქართულად ხო, მოკლედ აქტიურად ამ ხო უკაცრავად ინგლისური ტერმინისთვის ხო სწორად მოვიტანო, ვერ მივხვდი უფრო. ხო, აქტიურად მუშაობთ ამ მიმართულებით, კი სხვადასხვა პროექტებზე. ძალიან კარგი არის, იმიტომ რომ მართლაც რესოციალიზაცია ყველაზე მეტად ჭირდებათ ქალებსაც და კაცებსაც. ასევე რეგიონებში გადავიდეთ, ძალიან მნიშვნელოვანია და ხა თბილისში კიდე სხვა პირობებში არიან ახალგაზრდები, რეგიონებში საერთოდ ლეპტოპიც არ აქვს ზოგს და რაღაცა ინტერნეტის პრობლემაც არის და ასე შემდეგ და ამ მიმართულებითაც მინდა რომ დავიპარტნიორო ორგანიზაციები რომ რეგიონებშიც გავიდეთ და ვასწავლოთ ეს ჩვენი მოდულები, თან ძალიან აქტიურად გწერენ რეგიონებიდან, აქ როდის ჩამოხვალთ, გვასწავლით და მართლა გვინდა რომ მთელი საქართველო მოვიცვათ, იმიტომ რომ მე ამ სტამჯერა რომ საქართველოს ნაირი ტიპის ქვეყნისთვის, რომელიც ნუ განვითარებადი ამ ეტაპზე ტექნოლოგიებში არის ხსნა ნამდვილად, იმიტომ რომ ჩვენი სამუშაო ძალა დღეს არის 1,000,000, აქედან 250,000 ადამიანი უმუშევარია და 25 წლამდე უმუშევრობის დონე არის 43% და ტექნოლოგიები იძლევა შესაძლებლობას რომ დასაქმდე არა მარტო საქართველოში, არამედ ამერიკაში, ევროპაში, არ გადაიხადო იქაური გადასახადები და აიღო იქაური ხელფასი. ამიტომ ძალიან ბევრი შესაძლებლობაა და ჩვენ გვინდა რომ ადამიანებს პირველ რიგში დავანახოთ ეს და მერე დავაჯეროთ. იცი რა მაინტერესებს, აი დინამიკაში როგორ არის თქვათ ინტერესი. მე როგორც ვიცი, სულ ამატებთ და ამატებთ ჯგუფებს და ძალიან ბევრი ხალხია. დიდია ხო მოთხოვნა? დიდი არის მოთხოვნა, ვებ პროგრამირება არის ყველაზე მოთხოვნადი მოდული პატარებშიც და დიდებშიც და პატარებში თამაშების შექმნაც საკმაოდ მოთხოვნადია. რა საინტერესოა ის პროფესიები, თქვათ, რაზეც იდგა აქამდე ჩვენი მენტალიტეტი, ესე ვიტყოდი, ჩემ მშობლების დროს მაგალითად ექიმი თუ არ გამოვიდოდა ოჯახიდან ერთი მაინც დასრულებული იყო. ანიურისტი, რა თქმა უნდა. ხო, მე ექიმობა მიდოდა, ალბათ იქიდან გამოვდიოდა და ვერ გავხდი. წელს როგორც ჩანს, ესე იგი ექიმობა და იურისტობა ჩაანდათო ვებ პროგრამირება. შეგვიძლია ეს განვაზოგადოთ საქართველოს და მსოფლიოზე? ხო, იცით როგორ არის, ხა ექიმობა მგონია რომ ესეთი პროფესია რო არასდროს არ ჩანაცვლდება, მაგრამ არსებობს პროფესიები, რომელსაც ხელოვნური ინტელექტი იოლად ჩაანაცვლებს და ამიტომ ჩვენ უნდა დავიჭიროთ თადარიგი, დავეციოთ ამ რაღაცა გლობალური ბაზრის მოთხოვნებს და არ ჩამოურჩეთ და ამ გლობალურ ბაზარზე რა მოთხოვნა, რა თქმა უნდა, აი ამ მომავლის პროფესიები აღარც ქვია უკვე, აწყოს პროფესიებია რეალურად მომავლის იმ კუთხით, რომ კიდევ ძალიან დიდი ხანი იქნება. ისე ერთ-ერთი გადაცემა გავაკეთეთ, სადაც განვიხილეთ რამდენიმე მომავლის პროფესია და ერთ-ერთი იყო სტომატოლოგია. ეხლა რამდენი რამით გვემსახურება დაახლოებით, ხომ ვიცით ყველამ? აბა რა დარჩება სტომატოლოგიიდან?
ну ყოველ შემთხვევაში კვლევამ ასე უჩვენა. მხოლოდ კბილების გათეთრებაც მენდა. დანარჩენი არ ვიცი როგორ მოგვარდება, მაგრამ ფაქტია რომ ჩანაცვლდება. არქიტექტორებს დაემატათ ახალი ტვინი სათიხი, ჭკვიანი სახლი. ანუ ყველაზე მოთხოვნად იქნება ჭკვიანი სახლი. ახლა რას ქვია ჭკვიანი სახლი? ტექნოლოგიურად ისე იქნება აგებული შენობა, რომ აღარ დაგჭირდება ჩვენ არც მტვერს ასრუტი, არც ამიტომ რომ თვითონ კედლები შეისრუტავს მტვერს და ასე შემდეგ. ანუ უკვე არსებობს ჩამონათვალი იმ დაახლოებით 10 პროფესიისა, რომელიც იქნება ყველაზე მოთხოვნილი. თუმცა, ჩემი თაობის და ცოტა ზემოთ გვიჭირს ამ რეალობის აღქმა. როგორია მშობლების დამოკიდებულება, ვისაც მოყავთ ბავშვი თქვენთან, ხედავენ რომ არ არის სტანდარტული კლასი, არ არის სტანდარტული საგნები და რაღაცა არა ორდინალურად მედის გაკვეთილები. სხვათა შორის სასიამოვნოდ ვარ გაოცებული, რომ ძალიან სწორი აღქმა აქვთ მშობლებს და ხვდებიან ამ ყველაფრის საჭიროებას, იმიტომ რომ დღეს ხო ისეთი დრო დადგა რომ მშობლები მუშაობენ ძალიან დიდი დოზით, ეხა ვერ ადევნებენ თვალყურს ხო, რაღაც ადავშოთ რა ტრენდებია განათლების სფეროში, რაღაც რა ხდება სხვა ქვეყნებში ხო, ეხა ზოგი ადევნებს, ზოგი ვერა უბრალოდ სწორად და ვინც ვერ ადევნებს ხო, აი მოკლედ თუ ვიმსჯელებ ჩვენი ბავშვების რაოდენობაზე, ჩვენი მშობლები ფაქტია რომ ძალიან კარგად არიან ამ მიმართულებით და აი წეღან რომ ლაპარაკობდით სად როგორ ვითარდება მსოფლიო და როგორი დაჩქარებულია პროგრესი, აი ჩვენ რეინვენჩი ხო ბევრი სტარტაპი გვაქვს, აი ერთ-ერთი სტარტაპი არის მაგალითად ერთაოზა ქვია, ეს არის პირველი ქართული ხმოვანი ასისტენტი, როგორც სირი და ალექსა არის წარმოიდგინეთ და აი თოჯინაც რობოტი კეთდება, ეხა რობოტი თოჯინა, რომელსაც რო ეტყვი რომ აი ჩემ შულს მოუყევი ზღაპარი მოუყვება, რომელსაც რო ეტყვი რომ ეხა ამეცადინე ფიზიკა, ამეცადინე. ანუ აი ამ დონეზე არის უკვე ყველაფერი საქართველოსში ჩვენ ოფისში ერთ ოთახში შეიქმნა ეს ყველაფერი. წარმოიდგინეთ და ყველაფერს რაც არ ეხა უკვე მე ნანახი მაგ ფიზიკურად, ეს აი რაც არ უნდა კითხო, რაც არ უნდა თხოვო, ერთაოზა ყველაფერს აკეთებს და უკვე თოჯინაზე მიდის მუშაობა. ანუ უკვე ბაზა იმდენი ერთაოზაში რომ ნებისმიერ კითხვაზე პასუხი აქვს. კი, ნებისმიერ კითხვაზე პასუხი აქვს, ზღაპარს მოუყვება ბავშვს რომ დააძინოს და ამეცადინებს გეოგრაფიას, გაამეორებინებს თუ მშობელი თხოვს და ანუ აქ ვართ ეხა. და ეს ყველაფერი უნდა დავინახოთ და არ უნდა ჩამოურჩეთ ხო, იმიტომ რომ თანამედროვე განათლების სისტემა ბოლომდე რა თქმა უნდა ვერ პასუხობს 21 საუკუნის მოთხოვნებს და ჩვენ არ უნდა ჩამოურჩეთ, იმიტომ რომ ისეთი დაჩქარებულია პროგრესი როგორც აქამდე არასდროს. ნამდვილად და კიდევ უფრო მე მგონია რომ ჯერ კიდევ ბოლომდე არ აქვს აკრეფილი ტემპი. აი ხუთ წელი წაში აბსოლუტურად სხვა რეალობაში აღმოჩნდებით, ამიტომ რომ არ ჩამოურჩეთ ჩვენ ვიჭერთ თადარიგს რესკულში, რეედუკეიჩი და რეინვენჩი. მოკლედ 8 აპრილამდე ჯერ კიდევ გვაქვს დრო. კი და ადგილები შეზღუდული. შეზღუდული ადგილები. კი, იმიტომ რომ 20 ბავშვი არის მაქსიმალური რაოდენობა, რაც ასე ვთქვათ, თითო ჯგუფში არის და ადგილები შეზღუდულია და მე უკვე სექტემბრამდე შეიძლება აღარც გქონდეს მიღება, ამიტომ ვისაც უნდა მოასწროს. კარგი, ტექნიკური აღჭურვილობა ყველაფერი გაქვთ ცხადია, რახან ასეთ საგნებს სწავლობენ ადამიან ბავშვები, ესე იგი თქვენ ყველაფერი გაქვთ. იცით როგორ არის, ჩვენ გვაქვს ტექნიკური აღჭურვილობა, მაგრამ ბავშვები რომლებიც აი ხა თამაშებს და ვებ პროგრამირებას სწავლობენ, დავალებებიც აქვთ მათ გასაკეთებელი და ამიტომ პირადი ლეპტოპებით ჭირდებათ ყველა ვარიანტი. ხო, რაღაც სპეციალური მოთხოვნებით, რომლებზეც წინასწარ კომუნიკაცია გვაქვს და იციან ხოლმე მშობლებმა რა პროგრამები დაჭირდებათ. აჰა, ახლა ისე მოდი რეგისტრაციამდე მივიდეთ და ჩარიცხვამდე. რა უნარებს უნდა ფლობდეს, ნუ ბავშვი 9-დან 14-მდე და 15-ის ზემოთ, რომ თქვენ სიხარულით მიიღოთ და მასთანაც დაიწყოთ? საბაზისო ინგლისურის ცოდნა და мотиваცია. მეტი არაფერი. კი, ეს стереოტიპია, რომ რაღაც უმაღლესი მათემატიკა უნდა იცოდე და გენიოსი უნდა იყო, არა. არა. ჩემი შვილი მაგალითად 8 წლის წეგან რომ ვახსენე რომელიც დადის რესკულში, ჰუმანიტარია, ჰუმანიტარია და კოდის წერას სწავლობს, კი. რანაირად? დაიწყო რამდენიმე თვის წინ, ძალიან მოტივირებული. კი, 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 ძალიან მოტივირებულია, ძალიან დაინტერესებულია და კი, აკეთებს უკვე და სულ როგორ არის იცით, კიდე 2 წელი ექნება, ანუ სულ 3 წელიანი მოდულია ეს და ხო, დარწმუნებული ვარ რომ 2 წლის მერე უკვე თავისუფლად დაწერს. 10 წლის რო იქნება შესაძლებელია მას უკვე სამსახურიც ქონდეს. ჩვენთან მუშაობენ 10 წლის ბავშვები, 12 წლის ბავშვები, 13 წლის ბავშვები მუშაობენ და კოდს წერენ. რომელსაც საძვარს. დაგპატიჟებთ, მოდით რომ თქვენი თვალით ნახოთ ეს ყველაფერი. სიამოვნებით. ნუ ზუსტად ვიცი რომ ერთ-ერთი ჩემი შვილია, რომელიც აღტკინებულია სრულიად, იმიტომ რომ მან რამდენიმე სასწავლებელი მიატოვა, იქ მან ვერ მიიღო ის, რაც სურდა. ხო, ამიტომ მე რატომ ვაც მგონია რომ ჩემი შვილიც მოვა თქვენთან სასწავლებელში. ველოდებით. შეიძლება მეც მოვიდე თუ რომ ექნება, თუმცა მე არ ვიცი რისი შესალვა მინდა. იცი რა მაინტერესებს? ჩვენი, ანუ ამ თაობის, ჩემი თაობის წარმომადგენლები ცოტა შენელებულად ფიქრობთ, ნაკლები ინფორმაცია გვაქვს, ჩვენი მენტალიტეტი რაღაცებს ისე კარგად ვერ იგებს. საჭიროა, ყავთ უფროსი მოსწავლეები, ასაკით შედარებით დიდები?
რეედუკეიტში ყავს აი რამ ხელა ხო მაგრამ აი ალბათ ზედაასაკი რაც ყოლი აი 40 წლამდე ხო აი იმის ზემოთ არა ჯერ არ ყოლი იცით ალბათ რაღაცა ცხოვრების წესიდან გამომდინარე რა რაღაცა შვილები ოჯახი ზოგს უკვე აქ თავისი კარიერა და ასე შემდეგ უფრო ალბათ აი 35 წლამდე 40 წლამდე მაქსიმუმ არის ზედაზღვარი თუმცა მე მგონია რომ არაზრდოს არ არის გვიან რომ რაღაც თან დღევანდელი დრო და 21 საუკუნე იმის საშუალებას იძლევა რომ სულ ახალ ახალი პროფესიები შევიძინოთ ეს არ არის როგორც ადრე იყო რომ ჩააბარებდი სადღაც და მე მთელი ცხოვრება მოგწონდა თუ არ მოგწონდა უნდა გაყოლოდი ამ პროფესიას ეხლა შეიძლება რომ რამდენიმე წელიწადში ერთხელ ახალ პროფესიას დაეუფლო იმიტომ რომ ძალიან ადაპტური გახდა ადამიანის და შრომის ბაზარიც მრავალფეროვანი ამიტომ არასდროს არ არის გვიან რა ჩემ დროსაც დარწმუნებულია რომ ასე იყო იმიტომ რომ მე სამი დიპლომი მაქვს და მე-4-ში ჩავაბარე, უბრალოდ საღამოს ჯგუფი არ შედგა და ამიტომ ვერ ვისწავლე, თუმცა არც ერთი დიპლომი არ გამომადგა. ვგულისხმობ, იმ პროფესიით არ მიმუშავია. მაგრამ ძალიან ბედნიერი და კმაყოფილი ვარ, რომ კარგი განათლება მაქვს მიღებული, მაგრამ ზოგადი განათლება მაინც გვაქვს. მე მაინტერესებს როგორი სურათი იხატება, ფართოდ რომ შევხედოთ ზოგადი განათლების კუთხით იმ ბავშვებში ან იმ მოზარდებში, რომელიც თქვენთან მოდიან. ჩვენ სხვათაშორის რესკულში თავიდან მქონდა ზოგადი განათლების მოდული, სადაც ბავშვები სწავლობდნენ ხელოვნებას, ისტორიას, ლიტერატურას, იმიტომ რომ მე ვთვლი რომ ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია თვალსაჩინოების გაფართოვებისთვის და გემოვნების ჩამოყალიბებისთვის, იმიტომ რომ ჩვენი მისია როგორც გითხარით არის რომ ტექნოლოგიების მომხმარებლები გადავაქციოთ მათ შემქმნელება და ეხა ხელოვნება თუ არ იცი რა არის და წარმოსახვა თუ არ გაქვს ან ისტორია თუ არ იცი კონტექსტი თუ არ იცი ტექნოლოგიების ისტორია თუ არ იცი ეს ძალიან მნიშვნელოვანია უკვე სხვა შემდეგი ეტაპებისთვის ამიტომ ჩვენ ეს ზოგადი განათლების მოდულით ჩავუშვით თავიდან თუმცა მაინც უფრო მოთხოვნა ჩვენგან მაინც ციფრული ტექნოლოგიების ზე წამოვიდა ვიდრე ზოგად განათლებაზე თუმცა ჩემი როგორც დამფუძნებლის იდეა იყო რომ ზოგადი განათლებაც ყოფილიყო აუცილებლად ამ მოდულში იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ მაინც ძველი თაობა ვარ და და მილენიალები აშკარა აჰა რამაზე რამდენი ვიცინეთ 1-2 კვირა ვინ რა ჯენზი და ჯენ ალფას ზოგადი განათლება არ ვიცი მაგრამ ჩვენთან მართლა მაგარი ბავშვები არიან რაღაცა სუბიექტურად არ მინდა რომ გამომივიდეს მაგრამ ეს ზოგადი განათლებაც აქვთ მაგრამ მაინც არასდროს არ არის გვიან რომ კიდე დაამატო და რაღაცა ისწავლო ამიტომ აი ბონუს შეხვედრების სახით სულ რაღაცებს ვაპარებ და ვაძლევ კიდევ დამატებით ძალიან სწორი ახლა უცებ ჩემი შვილის მაგალითზე გეტყვით ტელეფონი ძალიან ხშირად ხელში აქვს და მე მგონია რომ ის სულ თამაშობს და ჩვენი დღეს ისეთ განყენებულ თემაზე დავიწყეთ საუბარი და ისეთი არგუმენტირებული იყო და ისე შემოვიდა პოლემიკაში რომ ცხადია გამიკვირდა მე თქვი ლილუ შენ ეს საიდან ის თქოდა აბა ტელეფონი ხელში რომ იჭერს ურა გონიაო ანუ ეს ბავშვები მე მშობლებს მიმართავ ახლა ანუ სასიკეთოთაც იყენებ პროდუქტიულადაც კი რა თქმა უნდა ნებისმიერ ბავშვს აქვს ინტერესი შეიძლება ვიღაცას აინტერესებს ხეთყე სიტყვაზე მაბო და ვიღაცას თვარე მაგრამ ისინი სულ არ თამაშობენ ამ ტელეფონით ისინი მუდმივად ვითარდებიან კი და თამაშებსაც გააჩნია რა. არის მართლა თამაშები, რომლისგანაც რაღაცა შეიძლება ისწავლო. ეხა არის ის არის პროგრამაში შეტანილი ძალიან ბევრი თამაში. ამიტომ ეს რაღაცა ერთაზროვნად რომ არ ვარ გადაცუდია, ასე არ არის. ეხა იგივე აი ტელევიზორის ყურება დიდი ხანი, ხო, არ ვარგა რომ დავშოთ განუსაზრველი საათებით უყუროს, მაგრამ რაღაცა ხანმოკლე დროით რომ უყუროს, თუნდაც ენების კუთხით. ეხა ჩემმა შულმა მართლა ტელევიზორიდან ისწავლა ინგლისური, ჩემსავით ლაპარაკობს 8 წლის ასაკში. YouTube-ებს ეძახიან ხო მაგათ. ხო და ანუ რაღაცა ვაცადოთ ამ ბავშვებს, რა ყველაფერს ნუ ავუკრძალავთ. ან თუ ავუკრძალავთ, მაშინ დავუსაბუთოთ, რატო ვუკრძალავთ, ან რას ვთავაზობთ სანაცვლოდ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და აი, ჩვენთვის განკუთვნილი დრო იწურება 8 აპრილამდე გვაქვს დრო, ხომ ჯერ კიდე? კი, 8 აპრილამდე მიდის რეგისტრაცია 12-დან 14 წლამდე ბავშვებს ველოდებით რესკულში, გაივლიან ვებპროგრამირებას, თამაშების შექმნას და კიბერუსაფრთხოებას. რა შეიძლება რეედუკეიტს იქ გვაქვს შანსი რომ კიდე მოუხდეთ? კი, რეედუკეიტში თითქმის ყოველთვე ამატებენ ჯგუფებს იმხელა მოთხოვნა და რეედუკეიტშიც ინტერესის შემთხვევაში მიწერეთ Facebook გვერდზე, Instagram-ის გვერდზე და დარეგისტრირდით არის. ბანაკში რა ხდება, როგორ უნდა მოხდეთ ბანაკში? ბანაკში რესკულის ბავშვები მიყვავს, მხოლოდ რესკულის ბავშვებისთვის არის კი. კარგი და ის არაჩვეულებრივი რესოციალიზაციის პროექტი დაიძრა უკვე თუ ჯერ არ დაიწყეს? რესოციალიზაციის პროექტზე რამდენიმე კომპანიას ველაპარაკებით და თუ კიდე ვინმე გამოჩდება სურველი, ვინც ამ ძალიან მნიშვნელოვან, ქვეყნისთვის მნიშვნელოვან საქმეში დაგვიდგება გვერდში, ძალიან მადლიერი ვიქნები. მოკლედ ჩვენი გადაცემისთვის განკუთვნილი დრო ამოიწურა. მე დაგიბრუნდებით ქრონიკის შემდეგ და პატარა შეჯამებას გავაკეთებ. სალომეს კი დავემშვიდობები. დიდი მადლობა ასეთი საინტერესო ინფორმაციისთვის. დროებით.